თავი 24. და გამოვიდა იესო ტაძრის ამისგან და წარვიდოდა და მოუხდეს მას მოწაფენი მისნი და უჩვენებდეს შენებულსა მას ტაძრისასა. ხოლო იესო რქვა მათ, არა ხედავთ ამას ყოველსა. ამინ გეტყვი თქვენ, არა დაშდეს აქა ქვაიქვასა ზედა, რომელი არა დაირღვეს. დავით არცა დაჯდა იგი მთასამაზეთის ხილთასა, მოუხდეს მას მოწაფენი თვისაგან და ეტყოდეს. მითხარ ჩვენ, ოდეს იყოს ესე და რა იარს სასწაული იგი შენი სამის მოსვლისაი და აღსასრული ამის სოფლისაი. მიუგო იესო და რქვა მათ, ეკრძალენით, ნუ ვინმე გასწუნეს თქვენ, რამე თუ მრავალნი მოვიდოდიან სახელითა ჩემითა და იტყოდიან, ვითარ მედ მე ვარ ქრისტე და მრავალთაც თუნებდნენ და გესმოდიან ბრძოლანი და ამბავნი ბრძოლათანი, იხილე და ნუ შეძრწუნდებით, რამე თუ ჯერ არს ესე ყოველი ყოფად, არამედ არა არს აღსასრული, რამე თუ აღდგეს ნათესავი ნათესავსა ზედა და მეუფებაი მეუფებასა ზედა და იყვნენ სიყმილნი და სვრანი და ძვრანი ადგილ-ადგილად. ხოლო ესე ყოველი დასაბამი სალმობათაი არს, მაშინ მიგცენ თქვენ ჭირსა და მოგწყვინდნენ თქვენ და იყვნენ თქვენ მოძულებულ ყოველთაგან წარმართა სახელისა ჩემისა. და მაშინ დამბრკოლდებიან მრავალნი და ურთიერთაშინა გასცემდნენ და ძულობდნენ ურთიერთას. და მრავალნი ცრუ წინასწარმეტყველნი აღდგენ და აცუნებდნენ მრავალთა. და განმართლებითა უჯულოებისაითა განქმეს სიყვარული მრავალთაი. ხოლო რომელმან დაითმინოს სრულიად იგი სხონდეს. და იქადაგოს სახარება იესე სასუფეველისაი ყოველსა სოფელსა საწამებულად ყოველთა წარმართა და მაშინ მოიწიოს აღსასრული. რაჟამსიხილოდ საძაგელი იგი მოოხრებისაი, თქმული იგი დანიელ წინასწარმეტყველისა მიერ, მდგომარი ადგილსა წმიდასა, რომელი აღმოიკითხვიდეს გულის ხმა ჰყავთ. მაშინ რომელნი ორიასთან სიყვდნენ ილტოდეთ მთად და რომელი ერდოსა ზედა იყოს, ნუ გარდამოვალ ნაღებად რა ისამე სახლისაგან თვისისა. და რომელი ველსა გარე იყოს, ნუ უკუ იქცევი ნაღებად სამოსლისა თვისისა. ხოლო ვაი მიდგომილთა და რომელნი აწვევებდნენ მათ დღეთა შინა, არამედ ილოცვიდით, რაით არა იყოს სილტოლვაი თქვენი ზამთარსა შინა გინა შაბათსა, რამე თუ იყოს მაშინ ჭირი დიდი, რომელი არა იყო დასაბამედგან სოფლისაით ვიდრე აქამომდე, არც აღა ყოფა დარს. და უკვე თუმცა არა შემოკლდნენ დღენი იგი, არამცა განერა ყოველი ხორციელი, ხოლო რჩეულთა მათთვის შემოკლდნენ დღენი იგი. მაშინ უკვე თუ ვინმე გრქვას თქვენ, აჰა, აქ არს ქრისტე, გინა თუ იქი, ნუ გწამ, რამე თუ აღდგენ ქრისტე მტყვარნი და წინასწარმეტყველნი და ყოფდნენ სასწაულებსა დიდ-დიდსა და ნიშებსა ვიდრე ცნებამდე, უკვე თუმცა შეუძლეს რჩეულთა მათცა. აჰა ესე რა წინასწარ გარქვ თქვენ, უკვე თუ გრქვან თქვენ, აჰა უდაბნოს არს, ნუ განხვალთ, აჰა ესე რა საუნჯეთა შინა არს, ნუ გწამ, რამე თუ ვითარცა ელვაი, რაი გამოფწყინდების მზის აღმოსავალით და ჩან ვიდრე დასავალამდე, ეგრეთ იყოს მოსლაი მძისა კაცისაი. რამე თუ სადაცა იყოს მძორი მუნცა შეკრბეს ორბები, ხოლო მეხსეულად შემდგომა ჭირისა მისმა დღეთაისა მზე დაბნელდეს და მთოვარე მან არა გამოსცეს ნათელი თვისი და ვარსკვლავნი დამოცვიდნენ ზეცით და ძალნი ცათანი შეიძრნენ და მაშინ გამოჩნდეს სასწაული მძისა კაცისაი ცათაშინა და მაშინ იტყებდნენ ყოველნი ტომნი ქვეყანისანი და იხილონ ძეკაცისაი მომავალი ღრუბელთა ზედა ცისათა ძალითა და დიდებითა მრავლითა და წაავლინეს ანგელოზნი თვისნი საყვირითა ხმისა დიდისაითა და შეკრბეს რჩეულნი მისნი ოთხთაგან ქართა კიდიდგან ცათაით ვიდრე კიდედმდე მათა. ხოლო ლეღვისაგან ისწავეთ იგივი, ვითარცა იგი რაჟამს რტონი მისნი დაჩვიან და ფურცელნი გამოვალ, უწყოდეთ, რამე თუ ახლოს არ ზაფხული. ეგრეცა თქვენ, ოდეს იხილოთ ესე ყოველი უწყოდეთ, რამე თუ ახლოს არს კართა ზედა. ამინ გეტყვი თქვენ, არა წარხდეს ნათესავი ესე, ვიდრემდე ესე ყოველი იქმნეს. ცანი და ქვეყანაი წარხდნენ, ხოლო სიტყვანი ჩემნი არა წარხდნენ.
ხოლო დღისა მისთვის და ჟამისა არავინ იცის, არც ანგელოზთა ცისათა, გარნა მამამან ჩემმა მხოლომან. ვითარცა იგი დღეთა მათ ნოესთა, ეგრეთ იყოს მოსვლა ეძისაკაცისაი. რამე თუ ვითარცა იგი იყვნენ დღესა მაშინა პირველ წლით ღვთისათა, ჭამდეს და სუმიდეს, იქორწინებდეს და განქორწინებდეს მუნ დღემდე, ვიდრემდე შევიდა ნოე კიდობნად. და ვერც ნეს, ვიდრემდე მოიწია წყლით ღვნა იგი და წარიღო ყოველი, ესრედ იყოს მოსვლაეცა ძისაკაცისაი. მაშინ ორნი იყვნენ ველსა გარე, ერთი წარიყვანოს და ერთი დაეტეოს. ორნი ფქვიდენ ფქვილსა, ერთი წარიტაცოს და ერთი დაეტეოს. იღვიძებდით უკვე, რამე თუ არა იცით, რომელსა ჟამსა უფალი თქვენი მოვიდეს. ხოლო ესემცა იცით, უკეთუნსა უწყო და სახლისა უფალმან, რომელსა სახმელავსა პარავი მოსვლა დარს, იღვიძებდამცა და არა უტევა დათხრათ სახლისათვის ისა. ამითვისა თქვენცა იყვენით გამზადებულ, რამე თუ რომელსა ჟამსა არ აგონებდეთ, ძეკაცისაი მოვიდეს. ვინმე არ სარწმუნო იგი მონაი და ბრძენი, რომელიც დაადგინოს უფალმან თვისმან მონათა თვისთა ზედა მიცემას საზრდელი მათი ჟამსათვისსა. ნეტარ არს მონისა იმის, რომლისა მოვიდეს უფალი მისი და პოვოს იგი ესრედ მოქმედი. ამინ გეტყვი თქვენ, ვით არ მეტ ყოველთა ზედა მონაგებთა მისთა დაადგინოს იგი. ხოლო უკეთო თქვას ბოროტმან მან მონამან ულცათვისსა, ყოვნის უფალი ჩემი მოსვლად, დაიწყოს გვემად მისთანათა და მათ მონათა და ჭამდეს და სუმიდეს მომთვალეთა თანა, მოვიდეს უფალი იგი მონისა იმის დღესა, რომელსა არა მოელოდეს და ჟამსა, რომელი არა უწყოდეს, და ორგან განკვეთოს იგი და ნაწილი მისი დადვას ორგულთა თანა, მუნ იყოს ტირილი და ხრჭენა იკბილთა.